რვათვიანი პატიმრობის შემდგომ ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსანი რომეო მიქაუტაძე დღეს პირველად ალაპარაკდა ყოფილ თანაგუნდელებზე. დღეს საბრალდებო სკამიდან რომეო მიქაუტაძემ სწორედ იმ ყოფილ თანაგუნდელებზე ისაუბრა, რომელთა დიდი ნაწილიც ახლა რუსთავის პენიტენციურ დაწესებულებაში ბრალდებული სტატუსით არიან მოთავსებული. ექს-მაღალჩინოსანი დღეს ხტომათა დარბაზიდან პირველად გაიმიჯდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილ უფროს გრიგოლ ლილუაშვილს და რომეო მიქაუტაძე ამტკიცებდა, რომ სუსის ყოფილ უფროსთან მას არანაირი კავშირი არასდროს არ ქონია. მეტიც ის ამბობს, რომ მეგობარი გრიგოლ ლილუაშვილის ის არასდროს არ ყოფილა და არც არასდროს იქნებოდა. თუმცა ლილუაშვილისგან განსხვავებით მან ახსენა ირაკლი ღარიბაშვილი, რომელზეც თქვა, რომ მას ახლო ურთიერთობა ჰქონდა ირაკლი ღარიბაშვილთან, თუმცა მისი პრემიერობის დროს არასდროს სამსახურეობრივ საკითხზე ირაკლი ღარიბაშვილთან არ ვასაუბრია და შესაბამისად ის გამორიცხავს რაიმე სახის კვეთას სამსახურეობრივს უახლოეს მეგობარ ირაკლი ღარიბაშვილთან. რაც შეეხება გრიგოლ ლილუაშვილს, ის ამბობს, რომ გრიგოლ ლილუაშვილთან მას ჰქონდა მოლაპარაკებები, თუმცა რა მოლაპარაკებებზეა საუბარი და დაყავდა თუ არა სუსის ყოფილ უფროს რომეო მიქაუტაძე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოკითხვებზე, ეს არის უცნობი, რადგან ამ კონკრეტულ საქმეზე თავად ბრალდებულ რომეო მიქაუტაძეს დღეს არ უსაუბრია. ისაუბრა ასევე ლევან დავითაშვილზეც, რომელიც სავარაუდოდ ახლა საქართველოში არ იმყოფება, როგორც პირველებმა რამდენიმე დღის წინ გავარკვიეთ. დავითაშვილი საქართველოდან არის წასული, მან მას შემდეგ დატოვა საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორია, რაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მისი საქმიანობით დაინტერესდა. მას შემდეგ, რაც მან სუსის შენობა დატოვა, რამდენიმე დღეში, როგორც პირველებს მოგვაწოდეს ინფორმაცია, დავითაშვილმა ქვეყანა დატოვა და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სატელეფონო საუბრებში დავითაშვილმა ეს ჩვენ დაგვიდასტურა, თუმცა ამბობდა იმას, რომ ის რამდენიმე დღეში ისევ საქართველოში დაბრუნდებოდა. დღეს ვრცლად ისაუბრა რომეო მიქაუტაძემ იმ მაღალჩინოსნებზე, რომელიც მისი გუნდის წევრები იყვნენ, თუმცა ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა მათგანს გაიმიჯდა. ერთადერთი ვისთანაც მეგობრობა მან დაადასტურა, ეს არის ბრალდებული ირაკლი ღარიბაშვილი, რომელთანაც საქმიანი ურთიერთობა ამ სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, რომლებიც ბრალდებული მიქაუტაძისა და ღარიბაშვილის წინააღმდეგ არის დაწყებული, მან აბსოლუტურად გამორიცხა. ჩემმა მეუღლემ გამაცნო მისი მეგობარი ატონი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელთანაც ამ ხნის განმავლობაში მეგობრული ურთიერთობა გამაჩნია, არც არასდროს არც არ მომსვლია თავად რომ იმიტომ და ამიტომ ან არ არიან, არა. იყო ჩემი მეგობარი, არის ესეც ჩემი მეგობარი, იმედია მომავალშიც გავაგრძელებ თუ მოგვეცემა საშუალება ურთიერთობას. მე რა ურთიერთობაც მქონდა, კაცრად, რა თქმა უნდა, სუბორდინაციას ვიცავდა ეს რა ყოველი სადღაც ვალდებულება და მოვალეობა. თუ რამე საკითხი იყო, როგორც წესი და რიგი მოითხოვდა, თუ იყო თავრობის გადასაწყვეტი და მასთან შეთანხმებელი, თანხმდებოდა. ამას ათანხმებდა ჯერ ჩვენი ასე ვთქვათ, ჩემი თანამშრომლები და თავრობის ადმინისტრაციის თანამშრომლები და თუ გარკვეულ ეტაპზე რაღაცა კითხვა გაუჩნდებოდა ან ადმინისტრაციის თავმჯდომარეს, ან პრემიერ-მინისტრს, რა თქმა უნდა, ამ კითხვას დამისვენებდა თავრობის დონეზე. ეხლა რაც შეეხება ბატონ გრიგოლ ლილუაშვილს, მე მაგასთან არასდროს არ მიმეღობრია, არც დღეს არის ჩემი მეგობარი და დიდი ალბათობით არც მომავალში არ იქნება. რაც შეეხება მასთან ურთიერთობას, იგი დღეს ადამიანი ციხეში არის ეხლა და მარტო მას კი არა, ყველა სასურველად პირობითად თავის ოჯახებს ბედნიერი და ჯანმრთელები დაუბრუნდნენ. ეს ადამიანური ფაქტორიდან გამომდინარე. მაგრამ გარკვეულ ეტაპზე, გარკვეულ საკითხებში, სადაც იგი იღებდა მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღებაში საკითხის ზომიდან, წონიდან, სიმწირიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ურთიერთობა ჰქონდა და არ ხშირი, მაგრამ რამოდენიმეჯერ კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, როცა ადამიანი უსაფრთხოების სამსახურის უფროს დაგისვენებს კითხვას, ვალდებული ხარ და უპასუხო. ან თუ გეტყვის, რომ რაღაც საკითხი აინტერესებს, უნდა უთხრა. ესე იყო ადრეც, ესე არის დღესაც. რაკეთებდა მე რომ დავეთანხმე, მაგ მუშაობა დაახლოებით ბატონებთან 2 წელი შედარებით უფრო ინტენსიური ურთიერთობა მქონდა მასთან, ვიდრე მათ შორის ბატონი ირაკლი ღარიბაშვილთან და ყოველდღიურად ხდებოდა შეხვედრები იმართებოდა ეს ჩვეულებრივი ადამიანური პროცესი და საქმიანი პროცესი არის და შემიძლია ვთქვა, რომ ბატონი ირაკლი დავითაშვილი ძალდა თვითონ თუ არ უარყოფს რაღაც მეგობრული გარკვეული ურთიერთობა გავშურებს. ფულის მითვისებას
დაკავებულ ექს-მაღალჩინოსან სახელმწიფო ბრალდება ფულის მითვისებასა და სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავება. დღეს სწორედ ამ საკითხებზე გაამახვილა რომეო მიქაუტაძემ ყურადღება, მათ შორის იყო წავკისის სახლი, რომელიც ახლა საგამოძიებო უწყებისთვის არის ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება. საგამოძიებო უწყება ამტკიცებს, რომ წავკისის სახლი რეალურად იყო რომეო მიქაუტაძის საკუთრებაში, თუმცა ეს სახლი მან მეგობრის სახელზე გადააფორმა და ამბობენ, რომ სწორედ ამ სახლის გამო მოხდა ფულის გათეთრება. გარდა საცხოვრებელი სახლისა საუბრები იყო ავტომობილებზე, რომელიც არის რომეო მიქაუტაძის ოჯახის წევრების მფლობელობაში. ეს ავტომობილებიც სწორედ მეგობრების სახელზე არის გადაფორმებული, თუმცა რომეო მიქაუტაძე დღეს ამტკიცებდა იმას, რომ სახელმწიფო ბრალდების მიერ წარდგენილი მტკიცებულებების სიმართლეს არ შეესაბამება და არც საცხოვრებელი სახლი და არც ის ავტომობილები, რომელიც მეგობრების სახელზე იყო გაფორმებული, მათ ოჯახის წევრებს არ ეკუთვნის და შესაბამისად ექს-მაღალჩინოსანი ამბობს, რომ მის წინააღმდეგ საქმე არის გამოგონილი. როდესაც ვიყიდეთ ეროვანი ხაშოს ვიყიდეთ ბატონ რევას ასათიანებთან, რომელიც იყო მაშინდელი სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე და რომელიც იყო ძველი გავარემონტე ჩიგრიდან გარედან გაწყობა საკმაოდ დიდი თანხები გავს. შეიძლება და გავყავ შეიძლება ეს 100,000 მეტი. ესეც იმ ფონზე, როდესაც ეს რაღაცები გამიკეთეს ჩემ ახლობლებმა და არა კომპანიამ. ინტენსიური საქმიანობა ჰქონდა სამსახურში და გადავწყვიტეთ რომ ეს დაგვეყიდა და წრეში რომელიც ვაკესთან ახლოს არის და თქვა რაღაცა გეოგრაფიულად უფრო მისაღები ჩვენთვის დროის გაზომვის მიზნით ვეყიდა ამ მიზანზე უსაფრთხო წერონის დაბა. ჩემს მეგობრს შევთავაზე როგორც ხდება ყველა როგორც იცები რომ იცოდნენ ყოველდღე მოდიოდნენ და ერთობოდნენ და მისაღები იყო მათთვის სამეგობროში და მოვიკითხეთ იმას თქვა ხო ჩემო მეგობრებმა ახალგაზრდა კეთილია გამოთქვა სურვილი ჩვენი მოლაპარაკება იყო ძალიან მარტივი კი ბატონო წახა თუ გინდა იყიდე თუ შენ ვერ მოიხმარ როდესმე თუ ამას გაყიდი ამ ეხლა 100 წლის მერე კი არ ვიცი და ახლობლობაში რა სჭირდება და თუ თქვა ისე მოხდება რომ პირობად ნიშნულოვანი თანხა ან იზარალი ან რაღაცა ჩათვალე რომ მე შენი ვარი მაგ და ამას გაგისწრებ. ერთ-ერთი უძრავი ქონება იყო შეძენილი წიგნაში სასტუმროს მიზნით, რომ სასტუმრო უნდა აშენებულიყო და ისიც კი იყო შეთავაზებული რომ იმ სასტუმროს აშენებას რაღაც ინვესტიციები დაჭირდებოდა და თუ თქვათ რაღაცა იქნებოდა მე ილობით თქვათ დავხარ მითხარ რომ კი ბატონო მე ამასო დავფორმო და ჩემზე რატო ვიკითხე და იმიტომ რომ თუ კი რამე შემოსავალი მიფიქსირდა რომ ყველაფერი არისო დედაჩემის სახელზე დეკლარაციაში რაც აქვს მითითებული მენდროველი ის 2020 წლის დეკლარაციაში ეხლა არ ვიცი რა არის მაგრამ ჩემი შვილის აგენტი და უცხოეთში საერთოდ გაუგონა და უაზრო გადაცემები რაღაცა მოცვის ბაღებზე მომიწვეს, რომელშიც 1 ლარი არ ჩამიგია, არაფერ შუაში არ აქვს, წილიც გასხუსებული მქონდა, გადაცემული მქონდა, მართვის უფლება. სახელმწიფო პროგრამა 1500 რაღაც მეისარგებოდა, იმ 1500-გან ერთი ჩემი დირექტორი იყო. ამავე იყო 4 წელი დადიოდა მაგმანქანი მეზობლებზე დაწყებული, ყველა მიწოდა ჯარიმებია გადახდილი. ჩემმა მეუღლე თხოვა მის მეგობარს დათული კალენდარიშვილს რომ იქნება შენზე დავაფორმოთ ეს მანქანა რომ ამ გრუბერი ლაპს კიდე რაღაცა სასწაული არ დაუმატონ. ამის შემდგომ ეს მანქანა გაფორმდა დათული კალენდარიშვილს, რომელსაც სარგებლობდა ყოველდღიურად ჩემი ცოლი. რომეო მიქაუტაძემ დღეს ფაქტობრივად ხდომათა დარბაზში აღიარა ის, რომ საჯარო მოხელე ქონებრივ დეკლარაციებს არასწორად ავსებდა და სწორედ ეს არის მიზეზი, რის გამოც სახელმწიფო ბრალდება მისი საქმიანობითა და ქონებრივი დეკლარაციით დაინტერესდა, თუმცა რომეო მიქაუტაძე ამბობს, რომ ეს იყო ტექნიკური ხარვეზი და არა მიზანმიმართულად დარღვეული კანონი. რომეო მიქაუტაძე დღეს ხდომათა დარბაზში ამტკიცებდა, რომ ქონება, რომელიც მას და მის ოჯახის წევრებს აქვს, ყველაფერი ფაქტობრივად დეკლარაციაში არის მითითებული, რამდენიმე ქონება გამორჩა და ამ ყველაფერს უყურადღებობას უკავშირებს. დეკლარაცია იმიტომ არსებობს, რომ დაადეკლარიროს ის ქონება, რაც ადამიანს გააჩნია. მთელი ჩემი ქონება არ არის ახალ, ეს იყო ჩემი მხრიდან უყურადღებობის ბრალი და დეკლარაციის შემოსევების დროს ეს ზოგადად გაფრთხილებული ყავდა სწორი რაღაცეებია შეიძლება თქვა დეკლარაციაში. განზე ახალ ჩაწერე? არა, გეტყვით ეხლა მოვეკიდე საკითხს უყურადღებოდ ხო, კიდე საკითხს და არ ჩაწერეთ საათები რომელთა ღირებულება დაახლოებით 9 მილიონი ლარამდე იყო. არ ვიცი ეხლა რა კონკრეტულ საათებზე იზარდეთ, მაგრამ რაც არ ჩავწერე, ქონებები კიდევ ერთხელ გეუბნებით ამის გამო. კი ბატონო, და რაც შეეხება, არა, უნდა გიფასო ბოლომდე. რაც შეეხება აი მაგ თანხებს თქვენ ტექსტიდან იცი, ქვითი ნაკიდი თანხა რომ შეფასებული გაქვს 5 მაგალ. მაკედა. და ქვითის თანხა რომ დაგდომისადებს.
პროკურორის საბოლოო სიტყვას უსმენს ახლა ბრალდებული რომეო მიქაუტაძე, როგორც სახელმწიფო ბრალდება ამბობს, ვრცელი სიტყვა ექნება ამ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით, რადგან ათეულობით მოწმე არის დაკითხული ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, შესაბამისად, რამდენიმე დღეში უკვე 8 თვიანი მსჯელობის შემდგომ მოსამართლემ უკვე უნდა გამოაცხადოს საბოლოო გადაწყვეტილება, გაუშვებს თუ არა რომეო მიქაუტაძეს მსჯავრდებული პირის სტატუსით საქალაქო სასამართლოდან რუსთავის პენიტენციურ დაწესებულებაში რამდენიმე წლით.